შეიძლება სახეზე ვერ გიცნოთ. ადამიანი, რომელიც უნდა წარმოგიდგინოთ, ადამიანი, რომელსაც მე პირადად ხარს ვუჭერ, ადამიანი, რომელიც არის ჩვენი კოალიციის კანდიდატი და ადამიანი, რომელიც თქვენ სამსახურში გვინდა რომ ჩავახენოთ, არის ის ადამიანი, რომელიც ჩვენი ღმართმენით არის იმუნარის მქონე და შესაძლებლობის მქონე, რომ თავისი გამვლილი ცხოვრების მანძილზე რაც გაუკეთებია და რაზეც შეგიძლია ჩვენ არამხოლოდ ამ ფორმატში ვილაპარაკოთ, არამედ ვილაპარაკოთ უფრო ახლოს, უფრო უშუალოდ, პირადი კონტაქტის საშუალებითაც, რომ ამ ადამიანმა თქვენი პრობლემები გაითავისოს ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა. ჩვენ გვყავს საკმაოდ კარგი გუნდი იმისათვის, რომ ყველა გამოწვევაზე გავცეთ პასუხი. ოღონდ ისე კი არა, რომ არ დავინახოთ ნაკლიც და არ დავინახოთ ხარვეზი. ჩვენზე კარგად არავინ იცით ეს ამბავი, მაგრამ ჩვენ ვზად ვართ, რომ ყველა პრობლემას გადაჭრაში დავდგეთ ერთმანეთის გვერდით. თამუნა, ფიდაშელი თამუნა, რომელსაც, არ ვიცი, შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი იცნობთ, ზოგიერთი არ იცნობთ. ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, ვინც მეტნაკლებად შეიძლება წინა ხელისუფლების დროს მოხვდით ვინმე სამართლებრივი, თუ იჩაგრებოდით როდისმე, შეიძლებოდა უფრო მეტად იცნობდეთ თავუნას, იმიტომ რომ ის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო და ძალიან ბევრი ადამიანისთვის გაუწია დახმარების ხელი. სიცხეში იყო. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ეს პირველი შეხვედრაა, დღეს პირველად დავიწყე შეხვედრები და ამდენი ხალხი რო არის ჩემთვის იმედის მომცემია. და რა თქმა უნდა, სტიმულს მაძლევს, რომ შემდეგი შეხვედრები უფრო აქტიურად გავაგრძელო. ჩემს პიროვნებაზე მინდა გითხრათ 1-2 სიტყვა. 5 წელია ტელევიზორში არ გამოჩენილო და საქართველოსში ესეა, თუ ტელევიზორში არ ჩახარ არ არსებობს სამწუხაროდ ესე არის. 2008-2010 წლებში ვიყავი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე და რაც ჩვენს ხელში იყო რესურსი, ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის, რომ არჩევნები კარგად ჩატარებულიყო. ვიღაცისთვის რაღაც არ ეიძულებინათ, ვიღაც უსამართლოდ არ დაეჭირათ, თუ უსამართლოდ დაიჭერდნენ, ადვოკატი ყოლოდა და სასამართლოში წარმომადგენლობა ყოლოდა. სტრასბურგის სასამართლოსთვის მიგვემართა, თუ უმრავლეს შემთხვევაში სამართალს ადგილზე ვერ პოულობდით. ანუ ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის, რომ ადამიანებს ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში დავხმარებოდით. შემდეგ 2010 წლის შემდეგ უკვე მუშაობდი საერთაშორისო ორგანიზაციებში, სადაც პირდაპირ გიკრძალავენ, რომ არ შეიძლება მედიასთან კომენტარის გაკეთება, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაც ორგანიზაციას მიებას შენი მოსაზრება და კომენტარი. თუმცა ყოველთვის, რა თქმა უნდა, რჩებოდი იმ მოსაზრების ერთგული, რომ ის რაც ხდებოდა 2012 წლამდე იყო დაუშვებელი. ადამიანების უსამართლო ჩაგვრა, ის რომ სასამართლო ხელისუფლება ფაქტიურად არ არსებობდა, მედია სრულიად მონოპოლიზირებული იყო ხელისუფლების მიერ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ 2012 წელს მოხდა გარდატეხა ოქტომბრის არჩევნებით და მოვიდა პრინციპულად ახალი ძალა, პრინციპულად ახალი შემართებით. და ვფიქრობ, ჩემი სუბიექტური აზრია და მე დარწმუნებული ვარ, რომ უმრავლესობა თქვენგანი ამას გაიზიარებს, რომ ძალიან ბევრი რამე გაკეთდა. რა თქმა უნდა, უფრო მეტი უნდა გაკეთებულიყო, ჩვენ ყველას უფრო მეტი მოლოდინი ჰქონდა, მაგრამ ის რაც გაკეთდა, შეუძლებელია რომ ადამიანებმა არ დავაფასოთ. ის რომ აღარ გვეშინია ჩვენი მოსაზრების ხმამაღლა თქმის, ყოველ შემთხვევაში მე ესეთი განცდა მაქვს, რომ არ უნდა გვეშინოდეს. ის რომ ვიცით, რომ სასამართლოში რომ მივალთ, შეიძლება სამართალს ვიპოვით და მოსამართლე აღარ კონტროლდება პროკურორის მიერ. ის რომ ტელევიზორს რო ჩავთავ, განსხვავებულ აზრსაც მოვისმენ, ხელისუფლების ძალიან ისეთ კრიტიკას მოვისმენ, ხანდახან ნერვები მოგვეშლება ისეთ კრიტიკას, მაგრამ მაინც მოვისმენ განსხვავებულ აზრს. ეს მარტო რაც ერთი მიმართულებით გაკეთდა. მეორეს მხრივ, რაც თითოეულმა ჩვენგანმა ჩვენ თავზე ვიგრძენით, მე მგონია რაც დასაფასებელია და რაც არ უნდა დაგვავიწყდეს, ეს არის ხელისუფლების მიერ სოციალური კუთხით განხორციელებული არაერთი რეფორმა. დარწმუნებული ვარ, რომ ამ სოფელში ძალიან ბევრმა ისარგებლა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა. გაიკეთა ისეთი ოპერაცია, რომელსაც მანამდე ვერ გაიკეთებდა. ან სახლი უნდა გაეყიდა, ან ბანკიდან კრედიტი უნდა აიღო, რომ ეს ოპერაცია გაიკეთებდა. განათლების კუთხით მე ვფიქრობ, რომ ბევრი რამე გაკეთდა. საბავშვო ბაღები, რომ უფასოა, ისეც ამ ხელისუფლების დამსახურებაა. ის, რომ სახელმძღვანელოები უფასოდ რიგებდება, ისეც ამ ხელისუფლების დამსახურებაა. და ესეც მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პლუსი არის ამ ხელისუფლების ხელში. რაღაცები არ გაკეთდა, ვიცი? სულ იყო წყლის პრობლემა. ვიცი, რომ ამ სოფელშიც ეს პრობლემა მეტნაკლებად დგას და ბოლომდე არ მოგვარებდა. ეს ალბათ ერთ-ერთი არის იმ ათასობით პრობლემიდან, რომელიც მოსახლეობას აქ აწყობს.
ამით იმის თქმა მინდა რომ ძალიან ბევრი რამე გაკეთდა. მაგ ბევრი რამე შეიძლება კიდევ გაკეთდეს. და დღევანდელი ჩემი შეხვედრის მთავარი მიზანი არის ის რომ თქვენგან მოვისმინო ის მთავარი წუხილები რომელიც გაქვთ. ბევრის დაპირებას ვერ დაგპირდებით. ამიტომ რომ სულ ერთი წელია დარჩენილი სადეპუტატო უფლებამოსილების და ჩემი მხრიდან ცოტა არასერიოზულიც იქნება რომ რაღაც ისეთი დაგპირდეთ რასაც ვერ შევასრულებ და დარწმუნებულები ვარ. არ თქვენ არ მოგეწონებათ, მაგრამ ის რაც შეიძლება მომავალი წლის განმავლობაში გაკეთდეს, აუცილებლად ვეცდებით რომ ბოლომდე იქნას მიყვანილი და ამაში სახელისუფლებო კანდიდატს ამ შემთხვევაში მე დამეხმარება. ის მხარდაჭერა რაც მექნება საკანონმდებლო ორგანოში უმრავლესობის მხრიდან და აღმასრულებელ ხელისუფლებაში თავრობის. ჩემი მხრიდან ვიქნები არჩეული დეპუტატად, პირდებით, რომ მე ვიქნები უშუალო კავშირზე თქვენთან. მე მქონდა შეხვედრა, პირველი შეხვედრა მქონდა სოფელ ყანდაურაში და ბადიაურში. ვეცებში საბოლოოდ თუ შევაფასებ, თუ მე ყოფილი ვარ ამ შეხვედრით, მოსახლეობის განწყობაც იყო დადებითი. მთავარი საზრუნავი მაინც არის ის ადგილობრივი მნიშვნელობის პრობლემები, რომელიც სოფლის მოსახლეობას აწუხებს, განსაკუთრებით საგარეჯოში. მთავარი საზრუნავი ამ შემთხვევაში ყანდაურაში იყო წყალი. ბადიაურში პრობლემა უდავ განსხვავებული იყო და ყველა დღეა გაგვიმართველეს იმაზე რომ არ შეკეთებულა სკოლა, ამასთან დაკავშირებით ვფიქრობ რომ რაღაცის გაკეთება შეიძლება აღმასრულებელ ხელისუფლებას და განათლების სამინისტროსთან შეიძლება მოლაპარაკება იმის თაობაზე რომ ბადიაურში სკოლა შეკეთდეს მომავალი წლის. მოსახლეობას აწუხებს გრუდნის ფასი, ეს ორივე სოფელში იყო ერთ-ერთი პრობლემა, რაზეც გვესაუბრნენ და ისინი ხელისუფლების მხრიდან ელოდებიან უფრო მეტ აქტიურობას და უფრო მეტი ქმედითი ნაბიჯების გადადგმას რომ გრუდნის ფასი გაიზარდეს. რა თქმა უნდა ჩვენ შევეცადეთ აგვეხსნა რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს სუბსიდირების სახით, მოსახლეობას პირდება რომ ჩაუბარებელი ყურძენი არ დარჩება, მაგრამ გლეხი უფრო მეტ დახმარებას ეთხოვს. აი ძირითადად ამ თემებზე ვისაუბრეთ დღეს.